Hey მეგობრებო, მე ნიკავარ და ეს არის ტექნოპედია. ჩვენი ყოველკვირეული რუბრიკა, სადაც განვიხილავთ კვირის ცხელ სიახლეებს მსოფლიოს ტექ გიგანტებისგან. მოკლედ, რა ხდება ამ კვირაში? კორონავირუსის გამო მობილური კონგრესი მართალი აღარ ტარდება ბარსელონაში, მაგრამ ეს ხوار ნიშნავს იმას, რომ კომპანიებმა თავიანთი მზა პროდუქტები, რაც უკვე გააკეთეს, უნდა გადადონ. Huawei და Sony მაინც ყოველფრის და მიუხედავად თავიანთი ახალი პროდუქტები მაინც წარადგინეს. აქეთ გაიხედები ამერიკისკენ iOS 14 უცრად კიდევ უფრო გახსნილი ხდება და Android-ს ემსგავსება. იქით ხედები კორეელები გვატყუებენ და Galaxy Z Flip-ს დრეკადი შუშა აქვს, რომელიც რეალურად მაინც პლასმასია. კაი, მოდი ყველაფერი რიგის მიხედვით დავალოგოთ და დავიწყოთ. კომპანია, რომელსაც ყველა დარგში ყველაფერი იდეალური აქვს, მაგრამ ერთადერთი კატეგორია, რაშიც ზოზინობს და წლიდან წლამდე ვეღარ გაუგია რას აკეთებს. ვიზა უნდა მქონდეს ვაპარაკი თუ არა Sony-ზე და მის მობილურ დივიზიაზე. წინა წელს კომპანიამ თავისი Xperia ხაზის გამარტივება სცადა და წარმოქმნა ფლაგმანური Xperia 1 და შედარებით ხელმისაწვდომი Xperia 10, რომელიც ხუთშორის მთლად ისე ცუდიც არ გამოდგა და რამოდენიმე ესეთი გამორჩეული თვისებაც ჰქონდა, როგორცაა მაგალითად cinematicuri 21:9-თან ასპექტური ფარდობის ეკრანი. წელს იაპონელებმა ბორბლის თავიდან გამოგონება აღარ დაიწყეს და წარმოგვიდგინეს განახლებული Xperia 1 Mark 2 და Xperia 10 Mark 2. ფლაგმანის დიზაინი დიდად არ შეცვლა, ლევა უფრო ვიტყოდი რომ გაუმჯობესდა კიდეც და ცოტათი ისეთი მკაცრი გახდა მოუტკუთხედო ფორმების გამო. კამერაზე კომპანია ყოველთვის ამახვილებს დიდ ყურადღებას და არც წელსაა გამონაკლისი. Xperia 1 Mark 2-ს ფართო ультраფართო ტელეფოტო და 3D TOF კამერები აქვს, რომლებშიც Sony-ს პროფესიონალური კამერების ალფა ხაზის ტექნოლოგიებია გამოყენებული, როგორცაა სუპერსტრაფი ავტოფოკუსი, თვალის ტრეკინგი და სხვა. ყურადღება ასევე გამახვილებულია კინემატოგრაფიაზეც და smartphones ინტერფეისშივე ეტყობა რომ პროფესიონალური დონის მომხმარებლებზე ორიენტირებული. თან კიდევ ერთი რამ, ყურსასმენების პორტი დააბრუნეს, რომელიც უბრალოდ ყველგან გადაშენდა. ეგეც და ამაგარია. საინტერესოა ასევე კომპანიის საშუალო სეგმენტის Xperia 10 Mark 2-ი Snapdragon 665-ზე, რომელსაც წინამორბედებთან შედარებით უკეთესი ეკრანი ჩაუსვეს და ის ახლა OLED-ია. Smartphone-ების ზუსტი ფასი ჯერჯერობით სამწუხაროდ უცნობია. Sony-სთან ერთად Huawei-ც არ შეუშინდა კორონავირუსს და ახალი პროდუქტები წარმოგვიდგინა, მათ შორის დასაკეცი Mate XS-ი თუ 10S-ი, მოიცა 10S-ი iPhone-ი. XS-ი, Mate XS-ი, რომელიც წინამორბედი Mate X-ის გაუმჯობესებული ვერსიაა. კომპანიამ ძირითადი აქცენტი დასაკეც მექანიზმზე და smartphone-ის გამძლეობის გაუმჯობესებაზე იზრუნა. ეკრანი ახლა ორი ფენის ნაცვლად 4 ფენაშია შეკრული, შესაბამისად ის უფრო მტკიცე და გამძლე უნდა იყოს. გაუმჯობესდა ასევე გაგრილების სისტემაც, რათა smartphone-ის ხშირი დაკეცვა გახსნისას არ მოხდეს გადახურება. ტექნიკურ მონაცემებს რაც შეეხება, კომპანიამ ამჯერად Kirin 990 გამოიყენა 980-ის ნაცვლად. 5G ქსელები კი უკვე ჩიპსეტშია ინტეგრირებული სწორად ცალკე მოდულისა. დასაკეცი smartphone-ის ღირებულებას კომპანია უკვე ადასტურებს და ის 2500 ევრო იქნება. არ მოგესმათ 2500 ევრო. სამაგიეროდ წინამორბედ Mate X-თან შედარებით, რომელიც მხოლოდ ჩინეთში იყო ხელმისაწვდომი, Mate X-ი საერთაშორისოდ გაიყიდება. განახლებულ დასაკეც smartphone-თან ერთად ჩინელებმა ახალი ტაბლეტი MediaPad Pro წარმოგვიდგინეს. Smartphone-ის ეკრანებში ამორჭრულ კამერებს უკვე თითქმის შევერჩვიეთ, თუმცა Huawei მოიცადე თუ ახალ ტაბლეტებზე უნდა შეგაჩვიოთო. ამის მიუხედავად მოწყობილობის კანტები საკმაოდ წვრილია და კამერის ნახვრეტიც პრინციპში ცუდად საერთოდაც არ გამოიყურება. გარდა ამისა, ეს პირველი ტაბლეტია უსადენო დამუხტვით და ამავდროულად რევერსული უსადენო დამუხტვაც კი აქვს. MediaPad Pro-ს ფასი 600 ევროდან დაიწყება. ყოველ სიახლესთან ერთად კომპანია ასევე ნელ-ნელა ემზადება თავისი smartphone-ების პისერია განაახლოს და პიორმოცები წარმოგვიდგინოს. ინტერნეტ სივრცეში რა თქმა უნდა უკვე გაჟონა სურათებმა თუ ტექნიკურმა მონაცემებმა და ორივე smartphone-ი საკმაოდ ლამაზად გამოიყურება. როგორც ყოველწალს წელსაც დიდ გაუმჯობესებებს კამერაში უნდა ველოდოთ. პიორმოცი პროს 5 კამერა ექნება 64 მეგაპიქსელით და 10 მაგი ოპტიკური ზუმით. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ოფიციალურად დაადასტურა პრეზენტაციის თარიღიც, რომელიც 26 მარტს ჩატარდება პარიზში. ასე რომ ველოდებით. Samsung-ის ახალი დრეკადი smartphone-ი Galaxy Z Flip-ი დიდი ალბათობით არ და ვერც კი გამოხჩებოდა ისეთი ხმაური დააყენა მსოფლიოში. მით უმეტეს ის ფაქტი Samsung-ი რომ მიუწყებოდა ეს მსოფლიოში პირველი დრეკადი შუშის მქონე smartphone-იაო. ზაკიც სუეჭველი გეცოდინებად Jerry Everything-იდან, ხო და სულ მოთმენად ველოდი ზაკს Z Flip-ი გაეტესტა. ანუ Samsung-ის სიტყვების Kim Jero და უბრალოდ მაინტერესებდა როგორ გამკლავდებოდა ეს ультра თხელი შუშა stress test-ებს. ხო და თურმე ვერც ვერანაირად ვერ გამკლავდა და ისეთივე მარტივად დაკაწრა
ცნობადია, როგორც Galaxy Fold-ის პლასმასის ეკრანი და რა გამოდის, რომ Samsung-ი გვატყუებს? როგორც გაირკვა, არა, Samsung-ი მართლაც იყენებს ультратхал შუშას, რომელსაც ზემოდან უბრალოდ Galaxy Fold-ის მსგავსი პლასმასის ფენა აქვს დაცვისთვის. გამოდის, რომ შუშა იმდენად არამყარია, რომ დაცვის საფარეში ჭირდება ისეთი სტრუქტურული ერთიანობისთვის. გასაგებია, ეს ყველაფერი ჯერ მაინც ღუნვადი ტელეფონების პირველ ეტაპღაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ რამნაირად შეიძლებოდა Samsung-ს მიეთითებინა ეს ყოველივე სარეკლამო მასალაში. და არა მაინც და მაინც იმითი ამაყარო, აი ჩვენ შუშის smartphone-ი გვაქვს და შეგვიძლია როგორც შუშის smartphone-ი ისე გამოვიყენოთ. კაი, აზია შევეშვათ, მაგრამ ამერიკაში რა ხდება? რა ხდება და კუპერტინოელები ახალ iOS 14-ს ამზადებენ და როგორც ჩანს, ის კიდევ უფრო გახსნილი იქნება. iOS 13-მა ისეთი შესაძლებლობები მოგცა, როგორიცაა სრულფასოვანი ფაილების სისტემა, ფლეშ მეხსიერების გამოყენების უფლება და ნებისმიერი ფაილის გადმოწერა ბრაუზერიდან. iOS 14-ში კი Apple-ი ჭორების მიხედვით საშუალებას მოგცემს დიფოლტ ბრაუზერი, იმეილის და მუსიკის აპლიკაციაც კი შევცვალოთ. ანუ სიგიჟეა, რა ხდება დედამიწაზე საერთოდ? iOS-ი სულ უფრო და უფრო იხსნება და Android-ი იკეტება. Bloomberg-ის ინფორმაციით, იმის მიუხედავად, რომ Apple-ი მოგცემს საშუალებას დიფოლტ აპლიკაციების შევცვალოთ მესამე ხარისხოვნით, ცვლილებები შეეხება კომპანიის ჭკვიან სპიკერ HomePod-საც და მასზე შესაძლებელი იქნება მუსიკალური კლიენტის შეცვლა. ახლა ის მხოლოდ და მხოლოდ Apple Music-ის ინტეგრაციაში მუშაობს. შესაბამისად, მას ისეთი ხალხი ფიზიკურად ვერ იყიდის და ვერც გამოიყენებს, ვინც სხვა სერვისს იყენებს, თუნდაც Spotify-ს. iOS 14-თან ერთად კი ყველაფერი შეიცვლება. მოკლედ, ველოდებით WWDC-ს. კონსოლის გეიმერებისთვის 2020 წლის საშობაო პერიოდი ძალიან სასიხარულო იქნება, რადგანაც გამოდის ახალი თაობის Xbox-ი და PlayStation-ი. Microsoft-მა თავისი Xbox Series X-ი უკვე დაანონსა და ვიზუალურადაც კი განახა, როგორი იქნება შემდეგი თაობის ათამაშო კონსოლი. მაშინ როცა Sony-ში PlayStation 5 ზედმეტად მალავენ და ჯერაც არ გვანახებენ არაფერს. მართალია, dev kit-ების ფოტოები ვრცელდება, თუმცა ეს საერთოდ არა ახლოს კონსოლის ნამდვილ ვიზუალთან. სამაგერიც უ რამოდენიმე დღის წინ ორივე კონსოლის ტექნიკურმა მონაცემებმა გაჟონა ინტერნეტის ურცხვეში, რომელიც ასე გამოიყურება. ორივე კონსოლი იმავე AMD-ს პროცესორს იყენებს, თუმცა Xbox ცოტათი უფრო გასწრაფებული სიჩქარე აქვს. PS5-ის ვიდეო ბარათი 12.6 ტერაფლოპიანია, მაშინ როცა Xbox-ის 11.8 არის. განსხვავება 1 ტერაფლოპამდეა, თუმცა თეორიულად ამან შესაძლოა დიდი წინსვლა მისცეს PS5-ს Xbox-თან შედარებით. Sony-ს კონსოლს ასევე 18 GB ოპერატიული აქვს Xbox-ის 16-თან შედარებით. მაგრამ უცნაური ისაა, რომ Sony-ს 500 GB-იანი SSD აქვს, მაშინ როცა Xbox-ს 1 TB-იანი. დღესდღეობით თამაშები 100 GB მაინც არის ხოლმე, თუ არა მეტი, და 1 TB-იც კი საკმაოდ ცოტაა. Sony-ს კი სულ რაღაც 500 GB აქვს, რაც უბრალოდ აი ძალიან უცნაურია. ვიმედოვნებ, რომ ეს ალბათ პროტოტიპის მონაცემებია და გასაყიდ მოდელში შესაძლოა მეტი მეხსიერება მივიღოთ. ნახოთ. მოკლედ, დღეისათვის სიახლეები ამოიწურა და როგორც ყოველთვის, ვიდეო განხილვებისთვის გვადავნეთ თვალი YouTube-ზე და Facebook-ზე და გამოიწერეთ ჩვენი Instagram-ი თუ TikTok-ი. მე კი მომდენო ვიდეოში დაგიბრუნდებით. დროებით.